გამარჯობა, მე შმაგი სამხარაძე ვარ და ეს არის პროპაგანდის წინააღმდეგ მეშვიდე ეპიზოდი პლატფორმა მისმინეზე. ამ ეპიზოდში ვისაუბრებთ ერთ-ერთ ყველაზე ცნობიარე თემაზე, ფასების ზრდაზე. ნახავთ, როგორ ხსნის ამ პროცესს ქართული ოცნება, როგორ აშუქებენ ამას პროპაგანდისტული მედია საშუალებები და რა სურათი ყალიბდება საბოლოოდ მაყურებლისთვის. მაგრამ მხოლოდ ამით არ შემოვიფარგლებით. ნახავთ ასევე, როგორ ცხოვრობენ ამავე სისტემაში ის ადამიანები, ვინც ამ ხედვებს აყალიბებს, პოლიტიკოსები, პროპაგანდისტები და ხელისუფლებასთან დაახლოებული ბიზნესი. იმ რეალობაში, სადაც ფასების ზრდა, როგორც ჩანს, პრობლემას არ წარმოადგენს. ცალკე განვიხილავთ ეკონომიკურ ნაწილსაც, იმპორტზე დამოკიდებულებას და იმას, თუ რატომ ზარალდება ამ პირობებში ადგილობრივი მწარმოებელი. დავიწყოთ იმ განცხადებებით, რომლებიც ამ კვირაში გაჟღერდა. ნახოთ ეს ორი ვიდეო. გაძვერება ერთი რო არის პოილი, იმიტომ რომ პირიქით შენელებულია ინფლაციური პროცესები და რა ფასებიც იყო ერთი თვის წინ, იგივე ფასებია შენარჩუნებული. 4 და 60-ად გაყიდენოთ 10 კვერცხი. მე წაგიყვანთ და საქონლის რბილ ხორცს და ბორის რბილ ხორცს გაყიდენებთ 9 კილოგრამს 10 ლარში. საქართველოში, გერმანიასა და საფრანგეთში ჯამში 40 კონკრეტული პროდუქტის ფასი შევადარეთ. ბრინჯი საქართველოში 2 კილოგრამი 4 ლარი და 80 თეთრია. საფრანგეთში 4 ევრო და 39 ცენტი, რაც 13 ლარი და 82 თეთრის ეკვივალენტია. გერმანიაში 4 ევრო და 59 ცენტი, ანუ 14 ლარი და 14 თეთრი. კვერცხის 10 ცალიანი შეფუთვა საქართველოში საშუალოდ 5 ლარი და 95 თეთრია. იგივე პროდუქტი გერმანიაში 2 ევრო და 99 ცენტი ღირს, ანუ 9 ლარი და 42 თეთრი, ხოლო საფრანგეთში 4 ევრო და 99 ცენტი, ანუ 15 ლარი და 72 თეთრი. გერმანიასა და საფრანგეთში ხორცი ზოგჯერ 4ჯერ ძვირიც კი ღირს. შედეგი კი ერთია, ფასების მიხედვით როგორც მაღაზიაში, ისე გზაზე, საქართველოში იგივე ბიუჯეტი უფრო მეტს გვაძლევს ვიდრე ევროპაში. გვიმტკიცებენ, რომ ფასები არ იზრდება, რომ პროდუქცია იაფია და პრობლემას თითქოს არ არსებობს. ამავე დროს პროპაგანდისტული მედია გვარწმუნებს, რომ საქართველოში ცხოვრება გაცილებით იაფია ვიდრე ევროპაში, გერმანიაში, საფრანგეთში და სხვა ქვეყნებში. ამ განცხადებებს მალევე მოჰყვა რეაქციაც. სოციალურ ქსელებში გავრცელდა უამრავი ვიდეო. ბლოგერები დასცინოდნენ ამ განცხადებებს. ბევრმა მათგანმა ვერც კი იპოვა ის ფასები, რაზეც საუბარი იყო განცხადებებში. პარალელურად ევროპაში მცხოვრები ქართველები აქვეყნებდნენ ვიდეოებს, სადაც გვაჩვენებდნენ რეალურ ადგილობრივ ფასებს. მოდით ახლა შევადაროთ არა მხოლოდ ფასები, არამედ შემოსავლები. ოფიციალური მონაცემებით საქართველოში საშუალო ხელფასი დაახლოებით 2400-2500 ლარია. ხელზე გადასახადების გამოკლებით 1900-2000 ლარი. კარგად ვიცით, რომ რეალურად ეს რიცხვი გაცილებით დაბალია, დაახლოებით 1500 ლარის ფარგლებში. მაგრამ ჯანდაბას, მოდი ოფიციალური მონაცემები შევადაროთ. გერმანიაში საშუალო ხელფასი დაახლოებით 4200-4900 ევროს ფარგლებშია თვეში. აქედან ხელზე გადასახადების გამოკლებით 2700-2900 евро. საფრანგეთში დაახლოებით 3600-3700 евро. ხელზე 2500-2700 евро. თუ ამას ლარში გადავიყვანთ, ნახავთ, რომ გერმანიასა და საფრანგეთში ადამიანები საშუალოდ 3-4ჯერ მეტს გამოიმუშავებენ, ვიდრე საქართველოში. ოფიციალური მონაცემებითაც კი. ახლა ვნახოთ პენსიებიც. საქართველოში პენსია დაახლოებით 300-350 ლარია. გერმანიაში საშუალო პენსია 1200-1500 ევროს ფარგლებშია. საფრანგეთში დაახლოებით იგივე 1300-1500 евро. ანუ განსხვავება კიდევ უფრო დიდია. ახლა დავუბრუნდეთ მთავარ კითხვას. თუ ერთ ქვეყანაში შემოსავალი 3-4ჯერ, ხოლო პენსია თითქმის 10ჯერ მეტია, მაშინ რას გვაძლევს მხოლოდ ფასების შედარება? რამდენად რეალურ სურათს ხედავთ, როცა გვაჩვენებენ, რომ პროდუქტი იქ უფრო ძვირია. ახლა მივაქციოთ ყურადღება კიდევ ერთ მნიშვნელოვან დეტალს. რამდენს ხარჯავს ადამიანის საკუთარი შემოსავლებიდან ყოველდღიური მოხმარების პროდუქტებზე. გერმანიასა და საფრანგეთში საკვებზე ადამიანის საკუთარი შემოსავლების დაახლოებით 10-15% ხარჯავს. ანუ შემოსავლის დიდი ნაწილი რჩება სხვა საჭიროებებისთვის. საქართველოში კი სურათი სრულად განსხვავებულია. აქ საშუალოდ ადამიანის საკვებზე ხარჯავს საკუთარი შემოსავლის დაახლოებით 40-50%. ანუ ნახევარი შემოსავალი მხოლოდ საკვებზე მიდის. ახლა დავფიქრდეთ,
თუ ერთ ქვეყანაში ადამიანის საკვებზე ხარჯავს 10-15%, ხოლო მეორეში თითქმის ნახევარს, მაშინ სად არის რეალური ცხოვრება უფრო იაფი. საერთოდ რო არაფერი თქვათ, რამდენს ხარჯავენ პენსიონერები მედიკამენტებზე და საკუთარ ჯანმრთელობაზე. ახლა ვნახოთ კიდევ ერთი ვიდეო. 1 კილო ნუტელას ფასი საქართველოში 17 ლარი და 95 თეთრია, ხოლო საფრანგეთში 7 евро და 55 ცენტი. ანუ ეს 23 ლარი და 78 თეთრია. ვერ მიხდი ხო სად მოგვატყუეს. უყურე, აქაც მოგვატყუეს. დააკვირდი კარგად, საქართველოში დიდი ქილის ფასს არ აჩვენებენ. აჩვენებენ 350 გრამიანი ქილის ფასს. დააკვირდი კარგად, ხოლო საფრანგეთის ფასს როცა აჩვენებენ, მეც გამიკვირდა მეთქი 7 და 55 ფასს დაკლებით, თან ცოტა უცნაური იყო და ჟეპოდ დე 1 კილოგრამ, ანუ 1 კილოგრამიანი ქილის ფასი შეადარეს 350 გრამიანი ქილის ფასს. ბიჭო, რა გიჟები არიან. ერთმანეთს ადარებენ განსხვავებულ მოცულობებს. არ მგონია ეს უბრალოდ შეცდომა იყოს. ახლა ვნახოთ კიდევ ერთი საკითხი. შეტაკებები პოლიციას და ფერმერებს შორის მარნეულში მას შემდეგ დაიწყო, რაც სამართალდამცველებმა დემონსტრანტების დაკავება დაიწყეს. ხალხი, რომელიც ქუჩაში უკიდურესმა გაჭირვებამ გამოიყვანა, სახელმწიფოსგან იმპორტირებულ პროდუქტებზე ფასების კონტროლს ითხოვდათ. შეკრებილები ითხოვენ იმას, რომ საზღვარგარეთიდან შემოსული პროდუქციის ფასები კონტროლის ქვეშ იყოს და მთავარი ყურადღება ადგილობრივი სოფლის მეურნეობის პროდუქციაზე იქნას გადატანილი. ჩვენ გვინდა ჩვენი ხალხის შრომა იქნას დაფასებული. შულოვერში დღეს ხალხი რამდენიმე სოფლიდან შეიკრიბა. ფერმერების პროტესტი მარნეულში. ირანიდან და თურქეთიდან იმპორტირებული პროდუქციის გამო ადგილობრივი ხილ-ბოსტნეულის ფასი მნიშვნელოვნად დაეცა. შედეგად, ფერმერებს მოსავლის გაყიდვა ხშირად უწევთ თვითღირებულებაზე დაბალ ფასად. ფერმერები ითხოვენ შეხვედრას, პასუხებს და კონკრეტულ გადაწყვეტილებებს. ახლა ვილაპარაკოთ ხორბალზე. ხორბლის ადგილობრივი მწარმოებლები ხორბლის იმპორტზე დროებითი სეზონური ტარიფების დაწესებას ითხოვენ. მათი განმარტებით, რუსული ხორბალი ბაზარზე გაცილებით დაბალ ფასად შემოდის, ვიდრე ქართული პროდუქტის თვითღირებულებაა. და თუ კი მოსავლის აღების თვეებში იმპორტზე სეზონური ტარიფი დაწესდება, ეს ადგილობრივ მწარმოებლებს საკუთარი წარმოების ხორბლის რეალიზაციის საშუალებას მისცემს. რომ გადარჩეს ქართული წარმოება და სტიმული კონდეს ქართულ ფერმერს, ვინც ხორბალს და სხვა მარცვლეულს და აწარმოებს, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი არის, რომ რაღაცნაირად მოხდეს დახმარება სახელმწიფოს მხრიდან. სხვა შემთხვევაში თითქმის ეკონომიკური мотивация არ გვაქვს, რომ კიდევ გავაგრძელოთ მარცვლის წარმოება. ხორბლის სექტორშიც იგივე პრობლემაა. ადგილობრივი მწარმოებლები ამბობენ, რომ ვერ უწევენ კონკურენციას რუსეთიდან იაფად შემოსულ იმპორტირებულ ხორბალს. რატომ ჩნდება ეს პრობლემა სხვადასხვა სექტორში ერთდროულად? რატომ არიან ადგილობრივი მწარმოებლები ერთსა და იმავე მდგომარეობაში? რატომ ვერ უწევენ კონკურენციას უცხოეთიდან შემოტანილ პროდუქციას? რა სისტემასთან გვაქვს საქმე, როდესაც ეს უკვე ცალკეული შემთხვევა აღარ არის? საქართველოს პარლამენტში დღეს 33 ოფიციალური მილიონერია. ხალხში მიდის საუბრები იმაზე, რომ ისინი ლობირებენ იმპორტს და არა ადგილობრივ წარმოებას. სოფლის მეურნეობა სუსტდება, ადგილობრივი წარმოება მცირდება და ქვეყანა სულ უფრო მეტად ხდება დამოკიდებული იმპორტზე. შედეგად, ფერმერებს აღარ უღირთ ეს საქმიანობა. ბევრი ადამიანი იძულებული ხდება დატოვოს ქვეყანა და ეძებოს შემოსავალი უცხოეთში. ზუსტად აქედან მოდის მზარდი ემიგრაცია, დემოგრაფიული კრიზისი, დაბალი შობადობა და საბოლოოდ ვიღებთ სურათს, სადაც ფასების ზრდა, იმპორტი და სოციალური პრობლემები ერთ ჯაჭვში ერთიანდება. უკაცრავად, მაგრამ ვის და რას ემსახურება ეს სისტემა? ახლა კი ვნახოთ, რას გვიყვებიან ისინი, ვინც პასუხი უნდა გაგვცეს მაღალ ფასებზე და ასევე როგორ გვაწოდებს ამას პროპაგანდისტული მედია. ვნახოთ ისიც, თუ როგორ ცხოვრობენ ისინი, ვინც ამ სურათს გვიხატავს. ეს არის iFact-ის პროექტი iPhone-ება, სადაც ნაჩვენებია თუ რა ქონებას ფლობენ სხვადასხვა საჯარო ფიგურები. დავიწყოთ იმ ადამიანით, ვინც უნდა გვითხრას, რატომ იზრდება ფასები და როგორ უნდა დარეგულირდეს ეს პროცესი. შოთა ბერეკაშვილი, მართველი პარტიის მილიონერი დეპუტატი. შოთა ბერეკაშვილის საკუთრებაშია მიწის ნაკვეთი ბაგების სატყეო უბანში.
წყნეთისკენ მიმავალ გზაზე, რომელიც 2024 წელს 640,000 ევროდ შეიძინა. მისი მეუღლის მაკა კვიციანის სახელზეა კერძო სახლი თბილისი მოლის მიმდებარედ. ამ ქონების ნაწილი 170,000 ლარად იყიდა, ნაწილი მამამ აჩუქა, თუმცა დეკლარაციაში სხვა ფასია მითითებული. კვიციანი ბინას ფლობს ბაკურიანში, დასასვენებელ კომპლექსში, რომელიც $50,000 აქვს შეძენილი. გარდა ამისა, ბერეკაშვილს მემკვიდრეობით მიღებული ბინა აქვს ქუთაისის პრესტიჟულ უბანში, ჯავახიშვილის ქუჩაზე. ფასების კომისიის თავმჯდომარეს 2 ძვირადღირებული ავტომობილიც ჰყავს. 75 ევროიანი Porsche Cayenne და $75,000 Land Cruiser-ი. გადავხედოთ ამ ოჯახის ხარჯებს. 2024 წელს შოთამ და მისმა მეუღლემ მოგზაურობაში დახარჯეს $320,000 ლარი. საკითხლებში $722,000, გადარიცხვებში კი ორივემ ჯამურად $3 მილიონ ლარზე მეტი. ამ კაცმა 2024 წელს ერთ ნაკვეთში 9 მილიონი ევრო გადაიხადა. ქონებრივი დეკლარაციის მიხედვით საკითხლებში დახარჯა დაახლოებით 9 მილიონი ლარი, 2 მილიონამდე კი გადარიცხვებში. 2024 წელს ბერეკაშვილმა მეუღლესთან ერთად მხოლოდ მოგზაურობაში დაახლოებით 320,000 ლარი დახარჯა. ახლა კი პროპაგანდისტების ფუფუნებით სავსე ცხოვრებაზე. ნოე სულაბერიძე, პროპაგანდისტული ტელეკომპანია იმედის ერთ-ერთი სახე. ჩემთვის დიდი პატივია თქვენი სტუმრობა ამ ფორმატში, ამ გადაცემაში. ნოე სულაბერიძის სახელზეა 2 ბინა თბილისში, სახლი საგურამოში, აპარტამენტები ციხისძირში და სააგარაკე მიწის ნაკვეთები ლისზე. ეს ყველაფერი ბოლო 5 წელში მოაგროვა. მათ შორისაა 2 სართულიანი სახლი საგურამოში, თავისი აუზით და საზაფხულო ფართით. აქ მიწის ნაკვეთი მშენებარე ნაგებობით 2021 წელს იყიდა, აგარაკი კი მერე მოაწყო. რაც შეეხება თბილისს, ჯამში 126 კვადრატული მეტრი ფართობის 2 ბინა აქვს ალფას საცხოვრებელ კომპლექსში. ნოე სულაბერიძეს აპარტამენტები აქვს ზღვისპირას, რედკოს პრესტიჟულ კომპლექსში, ბამბუ ბიჩ ციხისძირი, რომელიც სანაპიროს პირველ ზოლში მდებარეობს. ორივე ბინა 2023 წლის მაისში იყიდა. გარდა ამისა აქვს მიწის ნაკვეთები გურიის სოფელ ლისაში და ჩიბათში. სულაბერიძეს მიწის ნაკვეთები აქვს ლისცეც, ლისი ტოპოგრაფის ვილების უბანში. შეპესე ლისი ტოპოგრაფი ნოეს ბიზნესთანაა დაკავშირებული. იგივე ლოგო და საკონტაქტო ინფორმაცია აქვს უძრავი ქონების კომპანია ლისი ტოპოგრაფ მენეჯმენტს, რომელშიც სულაბერიძეს 100%-იანი წილი აქვს. ნოემ ქონების დიდი ნაწილი ბოლო წლებში დააგროვა, იმ პერიოდში, როდესაც პროპაგანდისტულ იმედზე მუშაობდა. მისი გადაცემები გასართობი ფორმატია, მაგრამ ხშირად მართველი პარტიის ლიდერების პოზიტიური იმიჯის შექმნას ემსახურება. ახლა საზოგადოებრივი მაუწყებლის გენერალურ დირექტორზე, თინათინ ბერძენიშვილზე ვისაუბროთ. თინათინი ხელფას სახელმწიფო ბიუჯეტიდან, ანუ ჩვენს მიერ გადახდილი გადასახადებიდან იღებს. რაც შეეხება თინათინის ქონებას, მის საკუთრებაშია 177 კვადრატული მეტრი ბინა ჟვანიას ქუჩაზე, აპარტ ჰოტელში, ვაკის და მთაწმინდის ხედებით. ეს უძრავი ქონება 2025 წლის მაისში შეიძინა $220,000, ანუ 9 მილიონ ლარად. წლევანდელი შენაძენია 19,000 ევროიანი ფორდის ავტომობილიც. 2 წლის წინ კი სასტუმროს ნომერი იყიდა ბათუმში, ორბის ელიტარულ კომპლექსში, რომელშიც 72,000 ლარი გადაიხადა. ბერძენიშვილს ევროპული და ამერიკული პრემიუმ ბრენდებიც ყვარებია. მაგალითად, მის გარდერობში ნახავთ ალექსანდერ მაქვინის ხელჩანთას, რალფ ლორენის პიჯაკებს, სალვატორე ფერაგამოს ფეხსაცმელს და ჰერმესის სამედურს. ადის მივლინებებსა და მოგზაურობებში, ამერიკაში, ბელგიაში, საფრანგეთში, ესპანეთში, ნორვეგიასა და შვეიცარიაში. რაიმე ბიზნესს არ ფლობს. მისი მეუღლე ზურაბ გუმბერიძე, კომპანიების დირექტორი და მეწილე კი არის, მაგრამ თინათინის დეკლარაციის მიხედვით იქედან სარგებელი არ მიუღია. შესაბამისად, თინათინ ბერძენიშვილის ერთადერთი ოფიციალური შემოსავალი ტელევიზიის დირექტორის ანაზღაურებაა. მოუკიდებელ ჟურნალისტებს ათავისუფლებს, კრიტიკულ გადაცემებს ხურავს, რის შედეგადაც ხალხის დაფინანსებული ტელევიზიიდან ხალხის ხმა არ ისმის. საკმარისია კი ეს ხელფასი ასეთი ცხოვრების სტილისთვის? კითხვა რიტორიკულია. ახლა რაც შეეხება ტელეკომპანია იმედის ერთ-ერთ წამყვან სახეს, ირაკლი ჩიხლაძეს. მისი ქონება ასე გამოიყურება: 105 კვადრატული მეტრი ფართობის კერძო სახლი სოფელ დიღომში, საკუთარი ეზოთი, რომელიც 2019 წელს 170,000 ლარად შეიძინა. იქამდე სულ რაღაც 2 დღით ადრე კი 30,000 ლარად იყიდა 2 სართულიანი სახლი ქუთაისში.
ამის შემდეგ ჩიხლაძემ კიდევ 2 ბინა დაიმატა, ორივე დიღომში, ახალ აშენებულ პრესტიჟულ კორპუსებში. ისინი ახლახანს 2023-2025 წლებში შეიძინა ჯამში 457,000 ლარად. ქვეყანა ვითარდება, წინ მიიწევს, მოქალაქეებს პირველად აქვს დაცულობის და სიმშვიდის განცდა. მეორე ფრონტზე უარი, აფხაზეთი და ოსი ძმებისთვის გაწყვდილი ხელი და ბოდიში, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ღირსეულს შეუძლია. ისევ რადიკალებმა შერაცხეს ქვეყნის ღალატად და რუსულ თამაშად. როგორ ახალისებენ ძალადობას სხვადასხვა ქვეყნის დიპლომატები, ასევე მთავრობები და ბრიუსელში გამაგრებული ევრობიუროკრატები, ჩვენ ტყვეთ. გვინდა მშვიდობა თუ გვინდა ომი? არჩევანი გაკეთებულია. ჩვენ გადავრჩით და რომ არა 2012 წლის დღეები, ეს საქართველოს არ ვიცით როგორ იქნებოდა. ოცნების ერთგული მსახურობით გამომუშავებულ ფულს ჩიხლაძე მოგზაურობაშიც ხარჯავს. გაგიკვირდებათ და ევროპაში. აი იმ ევროპაში მის არხზე რომ ბნელს და გარყვნილს უწოდებენ. თვითონ კი ბელგიაშიც დადის და საბერძნეთის კუნძულებზეც. ბოლო 6 წელში ირაკლის საკუთრებაში 5 უძრავი ქონება აღმოჩნდა. კერძო სახლები და ბინები. თავის ეთერში ჩიხლაძე ანტიდასავლური პროპაგანდით არის დაკავებული და ქართულ ოცნებას ქვეყნის გადამჩენელად წარმოაჩენს. გვარწმუნებს, რომ ქვეყანა ვითარდება და წინ მიიწევს. ქვეყანა არ ვიცი, მაგრამ ირაკლის, ნოეს და თინათინის ცხოვრება ნამდვილად წინ მიიწევს. ახლა მოდით კიდევ ერთი ვიდეო ვნახოთ. ირაკლი კირცხალია ფლობს 4 ჰექტარ მიწის ნაკვეთს მცხეთაში, სოფელ ქსოვრისში. აქ ის და მისი ოჯახი მარნის მოწყობას აპირებენ. ადგილობრივებმაც გითხრეს, მეგრელების მეღვინეობა იქნებაო. ოცნების პარლამენტარის საკუთრებაშია 5 ბინა ვერაზე, 1 კორპუსში. აქვე აქვს ავტოფარეხები და სათავსოები. ამ ყველაფერში 840,000 ლარი აქვს გადახდილი. მეზობლად იმავე ქუჩაზე აქვს 2 კერძო სახლი, ჯამში 1300 კვადრატული მეტრი ფართობით, მანსარდით, აივნებით და ტერასით. დოკუმენტების მიხედვით ქართული ოცნების დეპუტატი აქ უნდა ცხოვრობდეს. ახლა ვაკის ქონებას გადავხედოთ. კირცხალია ფლობს 3-სართულიან კერძო სახლს მძიურის პარკთან. ამ სახლს აქირავებდა და ყოველთვიურად 5,000 ლარის შემოსავალი ჰქონდა. აქედან 10 წუთის გზაზე კიდევ ერთი საკუთრება აქვს. 112 კვადრატული მეტრი ბინა ჭავჭავაძის ჩიხში კირცხალიას 16 წლის შვილზეა გაფორმებული. ის 2014 წელს $120,000 აქვს შეძენილი. ეს ამ ბავშვის ერთადერთი ქონება არ არის. იოსებ კირცხალიას ბინა გუდაურშიც აქვს. ისიც 2014 წელს უყიდეს $45,000-ად. ოცნების მილიონერ დეპუტატს ბინები აქვს ორთაჭალაშიც, თავისი ავტოფარეხით და ტერასით. გარდა ამისა, ფლობს მიწის ნაკვეთებს ზუგდიდის სოფელ განმუხურში და მანგლისში. 2024 წელს ანგარიშებზე 786,000 ლარი, ხოლო ქეშად $82,000 ჰქონდა. მას და მის მეუღლეს 3 ძვირადღირებული ავტომობილიც ჰყავთ, რომელიც ბოლო 6 წელში იყიდეს. დეკლარაციის მიხედვით, ოცნების დეპუტატმა 2023-2024 წლებში მოგზაურობაში 100,000 ლარი დახარჯა. ეს საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი ირაკლი კირცხალია. მის საკუთრებაში შედის თბილისის პრესტიჟულ უბნებში 10 საცხოვრებელი სახლი, ძვირადღირებული ავტომობილები და 100,000 ლარის ნაღდი ფული. ახლა კი შევაჯამოთ. როცა ვხედავთ, რომ საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი, საზოგადოებრივი მაუწყებლის დირექტორი, პროპაგანდისტული არხების წამყვანი სახეები და რაც მთავარია, ფასების ზრდის შემსწავლელი კომისიის თავმჯდომარე ასეთ ქონებას ფლობენ და ასეთ პირობებში ცხოვრობენ, უკვე გასაკვირი აღარ არის, რომ რეალობის საქმე სრულიად დაკარგული აქვთ და საერთოდ არ აწუხებთ ფასების ზრდა. ახლა კი ვნახოთ, რა დასვნა გააკეთა ფასების შემსწავლელმა კომისიამ. ძირითადი პრობლემა არა გადაჭარბებულ მოგებებშია, არამედ პრობლემა არის არაეფექტურ საოპერაციო ხარჯებში. ჩვენი რეკომენდაცია არის, რომ ამ დირექტივის ფრაგლებში შესაბამისი კანონპროექტი უნდა შემოვიდეს პარლამენტში და პარლამენტმა შემდეგ უფრო U-ტიპი დირექტივა არის ცნობილი, ასე არსებული დირექტივა, უნდა იმუშაოს და შექმნას ინსტიტუციური ჩარჩო ამ სექტორში მოთამაშე კომპანიებს შორის, ასე რომ ვთქვათ, წარმოებებს იმპორტიორ დისტრიბუტორ ქსელებს შორის ურთიერთობის ჩარჩო. აუცილებელია მიწოდების ჯაჭვის შემცირება და ეს რას ნიშნავს? მაქსიმალურად დაახლოვება ურთიერთობების წარმოებელსა და საცალო ქსელებს შორის, რომ არ იყოს შუალედური რგოლები და მეორე მნიშვნელოვანია იმპორტიორსა და მწარმოებლის შორის. აქ ნაწილში განსაკუთრებული როლი ენიჭება ცენტრალიზებული დისტრიბუციის ცენტრების განვითარება. სამთვიანი მუშაობის შემდეგ კომისია მივიდა იმ დასკვნამდე, რომ ფასების ზრდაში ყველა დამნაშავეა ქართული ოცნების გარდა.
გამოსავლად კი დაასახელეს სისტემური ცვლილებები, კონკურენციის გაუმჯობესება და რბილი ჩარევა, რომელმაც შედეგი დაახლოებით 6-9 თვეში უნდა მოიტანოს. თავად განსაჯეთ, რამდენად რეალურია მოლოდინი, რომ სწორედ ეს სისტემა შეძლებს ამ პრობლემის გადაჭრას, როცა უკვე ვნახეთ, როგორ მუშაობს ის რეალურად. პროპაგანდა გვარწმუნებს, რომ ფასები არ არის პრობლემა, რომ ეკონომიკა იზრდება და რომ ვითარება ნორმალურია. და ეს ყველაფერი გვესმის იმ ქვეყანაში, სადაც 700,000-ზე მეტი ადამიანი, მოსახლეობის თითქმის 18% დამოკიდებულია სოციალურ დახმარებაზე, სადაც ყოველი მესამე ბავშვი იზრდება ოჯახში, რომელიც სახელმწიფოს დახმარებაზეა დამოკიდებული და ბევრი მათგანი ყოველდღიურად ვერც კი იღებს სრულფასოვან კვებას, სადაც სკოლებში არ არსებობს უფასო კვების სისტემა, სადაც ყოველწლიურად უკეთესი ცხოვრების საძიებლად 10,000-ობით ადამიანი ტოვებს ქვეყანას და სწორედ ამ რეალობაში გვესმის, რომ ყველაფერი კარგად არის. ეს იყო პროპაგანდის წინააღმდეგ მე-7 ეპიზოდი. გმადლობთ, რომ გვიყურებთ, შევხვდებით შემდეგ ორშაბათს, ტრადიციულად 22 საათზე მის მინეს.